გამარჯობათ ხალხო, ესე იგი რატო ვარეაქტებთ PvP-ს და რატო არ ვარეაქტებთ ეხლა, ოღონდ. თქვენ რა იცით მამდე. კაი, ესე იგი PvP დაარეაქტეო ბიჭებმა, ჯერ კეთილები უნდა დამარეაქტებინა და მერე PvP, მაგრამ აქ ხდებაო სასწაულიო და იგი აგიო და კაროჩე, ისეთი პიარი იყო. უნდა და ჯერ ისეც მაინტერესებდა ძალიან, მაგრამ კაროჩე, ნიკი სლოუ ბანის წინააღმდეგ PvP PvP Battle-ის სეზონის მეორე სეზონია, ხო? PvP Flow-ს მეორე სეზონია. ვაიმე. Oh shit. ეს არის PvP Flow-ს მეორე სეზონის ფინალი! შევქმნათ ხმაური! MC! მოიცა, ვერ გავიგეთ, რა ხდება. კაი კაცი ხარ, კაი კაცი ხარ, კაი იყო. ბანი ეუბნება. ანუ პირით აშკარად. არაფერი, ესე იწყება. ხო და ანუ რატო? რატო იწყება ესე? ანუ მაგამდე რაღაც იყო ალბათ? თუ ანუ შეიძლება. კი, ხო, აშკარად ანუ ტაშს უკრავს და კაი კაცი ხარ, კაი კაცი ხარ, კაი იყო. ჩემგან შეიძლება რა ველაპარაკეთ ხელმარჯვნივ! ქონდათ ერთმანეთს. ნიკი სლოუ. MC! ჩემგან ხელმარცხნივ! Buddy, what? Yeah! სად ვართ პირველი რაუნდებისთვის? არა, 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 ეგ არ გვაწყობს. მე ვიკითხე, სად ვართ პირველი რაუნდისთვის? რა ხდება? პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური! ტა რა კაცია. ერთი წამით. ამბავი ყველას. არასწორია ყველა ის კაცი, ვინც კაცს უგზავნის ქალს. ამბავი მეორე. არასწორია ყველა ის კაცი, ვინც ხელჩამორთმეულ შეთანხმებას არღვევს. და ბანი, ამ ყველაფერთან დაკავშირებით შენთან მაქვს შეკითხვა. ბანი. ვა, რაღაცა ხდება ტა. Yeah, yeah. ბანი ვერაფერს მაკლებს, აქ არის ჩემი მოედანი. ვარ დღეობა წელიწადი, სასწაული ვარ ბაირამი. ცოტა დაჰა, ცოტა ნიკი, ცოტა პელე, ცოტა ქეი. ამდენი კაცი რომ მოგწონს, აღიარე რომ ხარ გეი. ბანალური MC შენ ბიჭო თავი ხომ არ დაარტყი. ორი სიტყვა ვუთხარი და ორივეში გავარტყი. ჭაფარაზე იბაზრებ ხო თითქოს ვიცი ლაინები. გოიმივითავ აგრა. შეთევზო ბიჭო წადი გაურეპერი ბაგებ შენ აქ ვინ მოგიყვანა სცენიდან ტაქსით ხო გაგიშვე შეთესლო ბავშო რატომ მეთესლავებოდი ჩატში ეს კლავიატურში კი განდონი უნდა გადავუხსნა ფაშვი ას დაგმარხავდი ჩაგაგდებდი სადღაცას ჭაში ბოთის გემზე მწრად გაცდიდი მხოლოდ ერთ ჭიქაში შენაირების საქციელების გამო ტყნავენ ტრაკში პირდაპირ ფოთიდან დამეხიე შენ და შენი პანჩი. ბანი პირველი მოუხდა ნიკის სლოუს წვიური. თუ ვბაზობ თუ დაგასმი ჩემ ვაზნებს თუ ვისი შენ ძმაკაცების ქშურს ამ მოგიღებ მაგ ბინძურ გულს დაგაფურთხებდი მოგ ეს რა ამბო, აი კოჭო, დებილია ბოზიშვილი ყვა ბანი რომ ამბობს. უყურე, ხო, ეხა უყურე. ეხა უყურე. რეჯი ეგრე. თუ ვბაზობ თუ დაგასმი ჩემ ვაზნებს თუ ვისი შენ ძმაკაცების ქშურს ამ მოგიღებ მაგ ბინძურ გულს არა არის იმენა პირველი რაუნდი ძალიან სერიოზული. ვისი ბიჭო შენ ხარ ცუ შენზე ვფიქრობ ხელობ ცუდს ყველაფერი ოკეი მაგრამ ეს ფარნა როგორ არის შენი ქრუ ჩემს უკან დგანან ძმები მოიპარავენ შენ სულს რატომ მოხვედი ტეპი მეძახის ფლოუების ქურს rabbit rabbit დღეს დაგტოვებ წაგებულს არ გაქვს არჩევნის უფლება, მაგრამ პოლიტიკური პარტია მაინც მოხაზე. შენ ისეთი პოპულისტი მუსიკოსი ხარ, როგორიც არიანი ჯოხაცე. ბანი ვა! აქ და ბიტს დააჯდა მაგრად. ბანი ვა! მეგრელებში ყლეების წარმომადგენელი ბანია, შენაირზე დაფუძნებით შეიქმნა ჰეროკრატია, შენაირ ქინჯობებზე მოთხოვნა ყველგან მაღალია. იცოდეთ ბოზია ეს სახელად ბაჭია, ბანჯიტარა მარა სულით კი იქნები ბაბიძე. მე ვჯაჭარ ყველაფერს რომ მოვარგებ ფერს რეპერები შევიძინე სამი ერთის ფასად. ისე გიშვებ კოსმოსში არ დამჭირდება ნასა. ვარ პიკასო და ვხატავ მაღალ და მასასავ მასავ მიზანს გავარტყავ ზიანი მეორე ხალაკ რონალდო მესია ბიძე ილოცე მიყურე ბაჭია შო როგორ კი ჯვამოსნებებში თორე გივარდება თავში. კიდე შევსვლიან ფოლს ბანი ვერ აიტანს კიდე გაგიტან გოლს გაგიხვიდავს ღიაკს მე დავხურავ ამ შოუს გიჟი თითქოს მე მოვს. Yeah. სანამ ბანი მაგნელე ყველა პოზაში გადავატარე ყველაფერი დავახტიე თავზე პანჩი. ნუ მიყურებ ესე ვიცი გებასება ჩემი ფლოუ და ეს ის აქ და დარჩე. მაიკ ჩეკ ბანი წადი სახლში ცუდი არა შენ ხარ ყლე ბავშვი მომავალი ვიცი აქედან წაგშლი. შენ სასაცილო ლაინებშიც კი იგრძნობა დეპრესია შენ იცი რო ხარ ტაჰას შეუმდგარი დემო ვერსია სხვა რეპერისგან განგასხვავებს მხოლოდ ერთი მანერა ტაჰამ კი არ გადაგაფურთხა შენ გადაგათესლა. რაუნდი. კაი. მზად ვართ გავაგრძელოთ? მოიცა! ერთი წამით. რა მითხარი? არასწორია ყველა ის კაცი, ვინც კაცთან აგზავნის ქალს. მე გავაგზავნე ქალი, შევეცი მტყვანს. მოიცა. მოიცა? მოიცა, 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 მოიცა. ჩემი ქრო არის ფარნა, ჯობია რომ მეტი არ იყბედო. ქრუზე როგორ მებაზრები უკან გიდგას პრაიმ ჰაუსელი ლეტო. მოიცა. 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 რაუნდი იყო მე მგონი რაღაცა. ბოლო სიტყვის რაუნდი. არ ხარ ვალეტ. ისე უნდა მოიცა ერთი წამით. არ ხარ ვალეტ წკენტი, თუ გინდა დამიდექი ფურტებში. მე ვარ მეგრელების სიამაყე, შენ ხარ ყლე ქურთებში. აუ, ძალიან ცუდი კაცია. და ერთი წუთი წმობას დოულმა რო სახეზე გამოყენა ნიკის შეხედე ეხა. ეხა დააკვირდი, დოულის ხო ხედავთ? უყურე, აი ამ ტიპს რო ხელებია გაწეული მაგის იქით, უყურე ეხა. უყურე. ანუ სახეზე შეხედა აინტერესებს. არ გეგონოს რომ გეუზრდელები, უბრალოდ პასუხობ შენ რაც მითხარი. ერთი წამით კიდე. და ყოველ ბეთლზე, როდესაც აქ გამოდიხარ, მაშინ მთავრდება შენი ცხოვრება, როცა ბიტს რთავ. შენ დაწერილ ტექსტს ყოველ დღე მოვტყნავ თავისუფალი სტილით, freestyle. რა. ეხა ჩამირთე. მოიცა? მე ვთხოვ რა. ტატო, ჩამირთე, ტატო, ჩამირთე რა, ხო. დაგენძრა! დაგენძრა. რა ბიჭო? ია, ია. ცუდად ვარ. ეი, ზევიდან პური ქეი, ქვევიდან პური ივა, შუაში მოწოწნიკი, ჰოთ-დოგი გამომივა და თუ გაქვს ნიკი, მაგ ხურდით არ მოგივა, რვა ბარი დაცხვირიდან განაჩენი წამოგივა და ბოლოს გაჭამე, სცენაზე გაწამე სლოუ, არ იმჩნევ რო ხარ ბოღმის ბუკეტი, მაგრამ დაგეტყო და ვინმე არ გაბედოს, ილოცე არა მენთოს და ფეხბურთელმა ეს ბოღმის ბურთია გარაკენწლოს. ცუდი წიაღარაში ჩაგიყარები აქ რა წყალში და თუ დამაგვიანა მერე აღროლდება მისი დეს ბარში. ერთი ცუდი აზრი მაქვს თავში, მაგრამ არა მგონია ვთქვა, მაგრამ ამეთ ბეთლია ყლაზე მკიდი რა რატო არ უნდა ვქნა? ყველასთან ბეთში მახსენებ და დაგიდექი წინ, მარტო კოა ამუღამებს რომ ყოველთვის დაგცინი. ნიკიმ და დავიჭირო დავდო მარტო ბიკინიდან ამოკვანა აქ რო გნახო მიდინი გადაითრია დოულის ბიტი თიში გარდა ამიტომაც არ ხარ სანდო მე კი ვცადე ნიკი ამერიდები, მაგრამ მასშტაბები არ არის ფართო კიკინებით გინდა რო იყო ბედინა და შენც ბაკას ბიძე და გადნობ იე ორად ორი დღე მეზიზღება მე სლოუ, მაგრამ მაინც მკიდია სახეზე წყნარად დაგაბიჯებ. იმ დღის დედა შევარ როცა გლდანის ციხიდან გამოგათრია ანგელოზმა ზურაბ გირჩი ჯაფარიძე. ქოცობას მაბრალებთ რო გადაფაროთ ნიჭი, ხედავ ვის მფარველობს ღმერთი და ვის მფარველობს გირჩი. დამბალი სიმბიოზი ხარ მხოლოდ ცხოვრობ ჩემ ტვინში, ვაფშე არ არსებობ შენ ხარ პროსტა მატრიცის გლიჩი. ნახევარ ფინალში რო გახსენე იყო საწყისი, ტყუილად არ ეცადო რომ მომჭამო ოქროს საწმისი. ეხლა ჩემს მოედანზე ვარ, შენ ხარ უბრალოდ ბურთი, შენ ხარ არ შემდგარი ქურდი, კანონიერი ქურდი. ყველა ბეთლზე აფიშირებ, ჩემი გვამია ბანი, მერე სირენების ხმა და ჩემი არ არის პლანი. მე ვარ რეპერი და ვწერ მე რასაც ეზოში ვხედავ, თუნდაც იმას შენ რო ყოველ დილით ეზოებს ხვეტავ. მერე ათრობენ ნანიკი არის გასაბერი ბიჭი და ამუღამეს რო არა ხარ დასაკარგი ნიჭი. პრეზიდენცია ბანი ახსენა და ამის გამო ჩამოართვეს ბიჭი. პირდაპირი რეპორტაჟი ბათუმიდან, ჩვენ გავესაუბრები ნიკის მაკაც ამ წუთიდან. ეხლა ჩვენთან ერთად იმყოფება მოქალაქე თო სახელის ხსენების გამო თავისუფლება მგონი არ უნდა აღუკვეთოს ფლოუ სასამართლომ, უბრალოდ დასაჯონ ეზო მოახვეტინონ მარტომ და ეხლა იმყოფება ჩვენთან დაზარალებული ბონი ამ სირმა ამირია გული. იმდენჯერ მახსენა რომ გარეთ ყვირიან, არ გაუშვა ლაზარეთში ნიკის ფლოუ გმირია. მის მიცემას გმირო შენ კი მოგცეს ბანი, გათმების ზონა არის შენი გმირთა მოედანი. Yeah! ეს რა იკა ძმა? აუ, ეს რა ქნა? მიხვდი ეხლა სად ხარ? ეს მოუგო, აი პირველი რაუნდი ჩვეულებრივ მოიგო. აი. ისე აკაპელაც მოუგო და ან დახურა ძმა ამ პროექტი. მე ვიკითხე, მზად ვარ! ბიჭო, ეს რა იკადრა ბიჭო? რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ. Yeah, yeah. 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 შენ დაპელე თითქოს ტიმონი და პუმბა. აქუნა მატატა, მაგრამ სახლში მეფე ლომი დაბრუნდა. ყველა ვირიშვილი აკეთებს იმას, რაც მამას უნდა. შენ გიყვარს მანი, ამიტომ კამი არ გიდგას უკან. მას უნდა ლუტ, მაგრამ მე ვარ ორიჯინალი გურდა. ეხა ვიღაცებს უნდა ვასწავლო, რომ საქმე არასდროს არ გადადონ. მე არაფერს მოგითმენ და შელი ბონები სულ წიხლით უნდა გაჭამო. კიდევ არის რაღაცა, მაგრამ მე ამას არ გავაჟღერებდი საჯაროდ. მე არ ვივიწყებ ძმებს და დღეს მე უეჭველი ვიღებ აბაროც. შენ ლანდაუ ვიცი, არა ხარ სანდო. დენატლაგას ნიკის პანჩი არის ბა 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 ნიკი მოგიტყანე გომობანა. უღირსი ჩემპიონი არ ყავს ქვეყანა ჩემი წყალობით და დრო გავა. მივხვდებით რომ მე გმირდები ვიქნებით ჩემ პირდაპირ ხდებით იზრდებით კარგზე. შერეკილება გაფინდებით თქვენი სკილებით კოლონის ზირდებით მარსზე. რაღაც მისტიური მოხდება დღეს ჩემს ქალაქში და მინდა რომ იქ ვიყო. გადაიგო მისტიკური კლიპები რომ მიხვდა რომ ვერ დაკერა ბიგ თიკო. მე რამდენი შანსი გავშვი ლანძგე ბავშვიდან ინსტაგრამ ლაივში. პელემ რო შეგიყო ტვინში ფანჩი მის მერე ჩემი კუმირის ყლე გიდევს თავში. შენ რატო ქართულ ენას გააკეთე ხელი ფეხი თავი მუხლი ტრაკში. თუ როგორ რუსი აყვა ეფორიას MC პანჩი ჟური შენობაში. ნიკი ისე ბავშვებს აკაჩავებს ნიკი Facebook-ის მაყურებელია. კიდე კაი ფეხბურთელი არ ხარ თორე იქნებოდი შენ კუკურელია. ვანაბი მეგრელი ვანაბი ქართველი ვანაბი რეპერი ხოძნელია. ძმაკაცები რო შენ მეუყვანე მკითხეს კიკინი ანი ყლე რომელია. ესა ბავშვებს ეჭიმება მთელი ზალით მაგრამ ამის ბოლო დღე დღესა. ჩემი 7 წლის ვერსია ნახა დაპოსტა და მერე დაისტრესა. ცოტა შიში გაერია ანერვიულდა და მერე გაილექსა. თურმე ბანის არ ქონია ფლოუ ნიკი ყველა ფოთელმა შეგცა. Yeah შენ ვერც მოსე გაგდე უბრალოდ Kill Agency-ს ვოკალისტს ებრალებოდი. ნიკის ფლოუსთვის ეს ბეთლი იქნება ჰოლოკოსტი, რადგან ჰიტლერი ვარ შენ კი ამ დღეს ებრაელობდი. Yeah! რაუნდიც მოიგო. ეს რაუნდიც მოიგო. Yeah. ფულობ, თავიდან შევდივარ ტატო რა, ეგრევე შემოვდივარ. პროექტმა მოგცა ყველაფერი, რომელსაც შენ დედა აგინე. იმ დღის დედა შევეცი, როცა შენ მიკროფონი აიღე. მე იმ დღის დედა შევეცი, როცა შენ ფეხი აიდგი. მე იმ დღის დედა შევეცი, როცა შენ თავზე გაიჯვი. ვიცი მარტო შენზე იყვირებენ, მე აქ რაც არ უნდა ვიკისრო. ყველა ჰეითერის დედა შევეცი, კი აქ ფავორიტია ნიკის სლოუ. Gang ბიჭო, gang, gang, ჩემთან ჩემი gang ბიჭო, gang, gang, შენ არა ყავს gang ბიჭო, gang, gang, ბანი არა ყლე ბიჭო, gang, gang, მოდი შემეჯიბრე ფლოუში, ჯადოქრები სამყაროში, ჰოგვარტსი რომ იყოს ფოთში, ვერ ისწავლი გრიფინდორში, ძმები რომ მქონდეს ქერა, შემეშლები მალფოიში, სლიზერინების სექტა და მეხიე ცაცმოში, რა მორჩი, მე ვარ ნიკი და ტაჰა და სკაი და ყველა ვისგანაც შენ აიღე ფლოუ, მეჯიბრები შედარებებში გავ, Eminem show, იმ თამაშის დედა შევეცი, რომელშიც ბაჭია ბანია მთავარი ბოს, მე მაგ პანჩი სკილ და ფლოუ არ სლოუ, ვიცი უეჭველი წავიღებ κρაუს, ოთხივე კარტი მაქვს ხელში, რაც არ უნდა გეჭიროს დავფარავ თითქოს. მოქოს full house. მანიმე შენ ოჯახს თუდად არ ვეხები, მაგრამ შენ მოგიტან ხუთივე პანჩი. შევეცი სეზონს მე თუ ამ სეზონში შენ საერთოდ სეზონის გარეთ არ დარჩი. ამ ფინალსაც წაასხამ და მერე დაჰასთან საერთოდ ვერასდროს იბეთლავებ. თვითონ არის როლო უკუღმა პანჩი თავში არ მოირტყა დებილი არ დარჩე. ამიტომ გაჩე, mic check მე ვისვი მიზანში. ვაგდებ ამ ტოქსიკურ ბავშვებს, დავდებ შენზე უკეთეს ლაინებს. Goddamn, ტვინი მომეტყნა ბანით. ვაიმე, მიდი ფლო მომპარე, ჩემზე ეს ბანი ნიჭიერი არის და რა. ჩემ ყლეს ამაზე მითხრეს პასივი ფია კუა ჯიმა რა ხდება აქ? ამას გადავაქცევ ალექს რეიდ მილოვას ვატყვნევინებ მის თავს ჯერ ცხოვრობ მშობლების ხატზე ამდენი ამბიცია საიდან გაქვს? რა პრიჩომ გაიჩიტა ორი კაცი აქ. არ იცი ძმობა, არ იცი ნდობას, კარგა ბოღმა უშველე თავს. კომენტარებში წერდნენ შეჭამსოში, რასაც ჭამს. კაცი თუ დაკარგავ ადამიანობას, მაშინ ყველაფერს ეკარგება ფასი. მე ვარ ის კარიბჭე, რომელსაც ვერ გასდები შენი პრობლემების ყველა არსი, რომელი მერე ფერს რომ შეგადარო ემინემი არა იქნები ლილ ნასი. ფინალზე მაინც გეთხოვა ვინმეზე ისევ რომ მომიყვანე აქ მთელი კლასი. დიდი ხანი ვიფიქრე ვის გავხარ საქციელებით, გარეგნობითა და ვაიბით. გაადრიეთ ეს გურამ შეროზია თორე PVP გახადა მისი პრაიმი. გონიათ მართლა რამე შეუძლია უბრალოდ დედა მოტყნულია ეკრანი. ოდესმე თუ მკითხავ შვილი როგორი არ უნდა იყოს კაცი ვანახებ ვანის. ძმობაში იჭრები ყველასთან მაგალითისთვის მოვიყვან მოსკასა და კამის. არავის უნდა შენი სიახლოვე შენი გამყიდველი და იაფი თავი. შენ ახარ ანტაგონისტი აქ და ეს არის შიმშილის თამაშების ფინალი. გეგონა მართლა არ შემეძლო პანჩი ყველასთვის მეთქვა ბანი მართლა ვინ არის? ისეთი ყლე ხარ შენვე არ გაზნევ შენივე მოგზავნილი პატარა ქალი. რაუნდი! სად ვართ ბოლო რაუნდისთვის? ვა. მე ვიკითხე, მზად ვართ ბოლო რაუნდისთვის? მესამე რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ. ვიწყებ! ია, არ გვინახავს ყველა ფაილს, ხალხური ხალხი წააგებ მაინც, გაფურთხებ სულში შენ აფურთხებ მაინც. Yeah, woo! ნიკიმ ჯერ ჩამოწერა ჩემზე ფაქტები წერა ლაინები და ბოლოს მაინც ჩაიფერა. ცხოვრებაში რამდენი კლეობა დაგიწერია და ბოლოს მაინც მე ვიქნები შენი წერა შენ თუ ჯერა რასაც ამბობ, ხუთი დღე და მჭირდა მარტო, ქურთი ყლე და მიდგა რატო, ო დაწრუპე ჩემი მაკოფე. ეს ბავშვი არის კანიბალი, ცალი თვალი მოხვჭე და ბანის კვალი თუ შეგრჩა. აღარ დალი კვალი არის ბანის ბრალი ინტერნეტში ნიკის ფლოუ დაისერჩა. ვერ გავიგებ ნიკის პანჩებს ჩვენ გოიმები ვართ ეგ სკრიმი იყო. ჩემ გუმირს ნიკის ფლოუ არასდროს დაუტყნოს ბედზე ეგ უბრალოდ სკრიმი იყო. ბოლო ძირი პლანის გამო არ დაგბიზეს ბადიაში პროსტა სკრიმი იყო. როგორ გეკადრება ყლეურად არ გიცხოვრია შენ უბრალოდ სკრიმი იყო. თუ ესეთი ძლიერი იყავი ბეტლამდე რაღაცო შაირობდი. პელეს ეუბნებოდი ბავშვებს როგორ დისავოდ და შენ თვითონ გამიტოლდი. ყლეობის კეთება კაი პონტი გონია და მე უბრალოდ კაიფობდი. რომ მიხვდა ჰაერში ჩიტებს რო ვერ მოტყნევ ზად გატვინი მოტყნა თაიროთი. არ დამანდო შენი ბასრი ენა შენი მჭრელი სიტყვა რო არ გადაგდელო. სირივით რო დგახარ მოქცევა ისწავლე რო გაგინებს მთელი საქართველო. დიდია პატარია ქალი ეგ კაცი ანატაკს ყველა შენ გეძახის. თესლი ბრიჩოს გაგაქვს მაგრამ აქ იგინით იმიტაცია ხარ ყლეზე ბანტის. ია და თუ გაბედა მოვიდა ეს სულ ორი ვერსი დავუწერე მეორე კლეს მე მგონი ძალიან ძლიერია ბიჭო. ძალიან მაგარია. ნიკი ვერსი გინდა ბლოკი წერს მთელი გდანი ბიტი გინდა თოვლი წერს მე ვთხოვ ბიჭებს დავიკეთე კიდე მომიდებს ახალ ჭორ და დავაბრალეს პოლიტრებს ცოტა მოდუნდი ფორტუნა მაინც ჩემს სკენარის სახე ნუ დაჭიმე მეტრეველი ჩემზე ძველი კი ხარ მაგრამ რა მოგდის ჯოჯოხეთი ახალ ბელზე ბელი ყელზე ცელი მოიდე დღეს თუ მოგიგი არ გაქ ნიკი ფლოუ ჩემზე ბევრი ნიკი ძალიან ძლიერია, მაგრამ ეს საათზე რო აი ეს გამოწეულია, ცუდად ვხდები ძმაო. ანუ ცუდად ვხდები იმენა, არ შემიძლია. ფლოუ შეიკარი ღვენდი კაკა ტავებს ამ პანჩებზე ეს ტრეველი ია სანამ ეს ქეიფობს დაუსმენს ქეიფობს მანამდე ქეიფობს მოვაგებინო რა ჩემი ბრალია თუ ყველა ბითი ნაიკის სნიკერივით მოვირგებინო მისხი ნიკი მოვიგე კოა ახლა კი დროა რო ამას დავცინო პირველი სერია და ჰამ დამიწერა და მერე დავხურე მთლიანი კინო yeah. ეს იმენა დედას ბიცავარ ეს PvP flow, ეს BPM-ი არის იმენა ამ ბიჭისთვის მოგონილი, რასაც ქვია, ძალიან ძლიერია ძმაო, აი. ძალიან კარგად გავიდა. ძალიან ძლიერია. ეს ბეტლი იყო ზედმეტად ძლიერია. რომ მეორე სეზონი მოიგო ბანი. იმენა ეს ბეტლი იყო დასტური, რომ მართლა უნდა მოეგო. საუკეთესო მოგონებად დარჩება და მინდა რომ მეორე სეზონის ყველა არტისტისთვის, ზოგადად მეორე სეზონისთვის შევქმნათ ხმაური. არტისტებისთვის, რომლებმაც დღეს აქ ცეცხლი დაანთეს, გვახტუნავეს, გაგვაგიჟეს, ნიკისთვის და ბანისთვის შევქმნათ ხმაური! კეიჯისთვის შევქმნათ ხმაური უფრო მეტი! სანამ შეფასებაზე გადავალ, მე მგონი აქ ვინც არის ყველას უნდა რომ მადლობა უთხრას ამ ბიჭებს. მეთანხმებით? ესეც მაგარი ნიჭიერი ბიჭია. ძალიან მაგარია. ქეიჯი. ალბათ საუკეთესო ვერსები იყო, ანუ საუკეთესო ბეთლი და საუკეთესო ცალკეულად ვერსები. ყველა ძალიან ასე ამონები ვართ. და დავიწყებ მესამე რაუნდით, რო ცოტა დავძაბო. მესამე რაუნდი ჩემთვის იყო თანაბარი, რომლითაც ძალიან ვისიამოვნე. ორივე უკვე ძალიან თავდაჯერებული, ან მთელი ბეთლი არც ერთს არ დაგიკარგავთ თავდაჯერებულობა და დღეს ორივე ისეთი თავდაჯერებულები ხართ, ეგ არც ერთ ბეთლზე ეგეთი თავდაჯერებულები არ ყოფილხართ. ქულების პონტში ვწერდი ჩემთვის რა, რომ რაღაცაში დამხმარებოდა გადაწყვეტაში. და მეორე რაუნდში ნიკის დაუწერე 10 ქულა. ძალიან კარგი სქემები იყო და ჯერ ნიკის რაუნდი იყო და მერე ბანის რაუნდი მოვისმინე და 11 ქულა დავწერე. რა შეიძლება კრიჭა შევეკრა. რა ხდება ბრატ? უკვე შეეუნებოდი ამაზე 100 1 ვერ ძალიან იმანა ებაზრე, ძალიან კომფორტულად მეორე რაუნდში დასვი და რაღაცეებს უიასნებდი, ებაზრებოდი, ძალიან კარგი იყო ნიკი. ასევე შენ ებაზრე, მაგრამ უფრო entertaining იყო ეს ბაზარი. მაგიტომაც წაიღე ის ერთი დამატებითი ქულა. პირველ რაუნდში რაც ნიკიმ ქნა, რავი, ბითმაც ძალიან ხელი შეგიწყო, მოგცა და შენ დაინახე, რომ ეგ წამი და პაუზე გაწყვეტინებ, უცებ ვასკას როლი მიეცი რა. შენ გაქვს მაგის доступი. ბითი მაგის საშუალებას გაძლევდა და როგორ პერფორმანსი დაგვიდგი. ძალიან ვისიამოვნეთ. მადლობა მაგ პერფორმანსისთვის. აუ, იმენა ჰაერი არ აქვს. მაგრამ აქ პერფორმანსში და ასევე ტექსტში გადამძლეა ასევე ბანი. ამიტომ პირველი მეორე რაუნდი ბანიმ წაიღო, მესამე იყო ჩემთვის თანაბარი. ძალიან დიდი მადლობა ორივეს. მადლობა. Oh, Jesus. გინდა გავწელოთ? გიო რუსიასთვის შევქმნათ ხმაური! პირველი, თქვენ ორს ძალიან მაგრად გიყვართ ერთმანეთი. ანუ მე ეგეთ სერიოზულად რო ვთქვა, ჩემი აზრით ტექსტებს რაც ეხებოდა, ზედმეტად რაღაცნაირი ტექსტი იყო, ანუ კაროჩე ეგეთი ბიძური ბეთლი მე მართლა არ მახსოვს. თან მაგრად გამისტორდა, თან ცოტა მეთქი ვაუ რა ხდება. მაგრად მისტორდებოდა, რომ ყველა, ანუ ამის ფანჯზე შენ გქონდა პასუხები, რაღაც შენ ფანჯებზე ამასაც ქონდა გამზადებული, ეგ ძალიან ასწორებს. მაგრამ ბინძური ბეთლი არა. სხვათა შორის ტყუილად ყვიროდით, აქ წყვეტს მარტო მსაჯი და როგორც მსაჯები იტყვიან, ის მოიგებს და იმიტომ რომ თქვენ ცოტა სიყვარულით არ ვაფასებთ, მოწონებით არ ვაფასებთ. შეიძლება ერთი MC მომწონდეს, მაგრამ მეორემ მოიგოს ან პირიქით. პირველ რაუნდში ძალიან თანაბრად იყავით ტექსტში, ფლოუებშიც, მაგრამ შენმა პერფორმანსმა პირველი რაუნდი გადააწონა, ბანი. ეგ ჯერ მარტო პირველ რაუნდში. ხო, კაი იყო. ძალიან კაი იყო, არ ველოდი, იმიტომ რომ მე შენგან ველოდებოდი სხვათა შორის პერფორმანსს, პელესთან მახსოვს. რაღაცა. კი მივხვდი და ველოდებოდი რაღაც მსგავს და ნუ დამაკლდა. მეორე რაუნდში ისე ილაპარაკა პირველ რაუნდზე, ალბათ ნიკიმ თანაბარი იყო მოკლედ რა, უეჭველი თანაბარი იყო ყველა პონტში. მაგას ან არც ერთს არ გაძლევთ ჩათვალე ქულას, ან ორივეს გაძლევთ თითო ქულას, იმიტომ რომ ორივემ ძალიან კლასი დადეთ. თავისი ფლოუებით, ფლოუების რაოდენობა, სისუფთავე ის, რომ ანუ არაფერი არ შეგეშალათ საერთოდ, ძალიან გიჟებივით იჯექით ბიტზე. თუნდაც fast flow მომენტებში, რაც წინაზეც აღვნიშნე და შენზეც სულ ეგრეა და ნაინამ რაც გითხრა ერთ-ერთი კაი flow გაქვს. და მესამე რაუნდში, იქაც ძალიან თანაბრად მიდიოდით, საერთოდ ყველაფერში ერთადერთი მე რაც დავამუღამე, ერთ მომენტში, აი ერთი მომენტის გამო, შენ ერთ მომენტში იქ ძალიან ჩატეხვა გქონდა, ძალიან აცდი, ამან არ აცდა მაგ მომენტში თუნდაც და პლუს კიდე ერთი წამით. ხო არ იცით რა უნდა ვთქვა. ხო და თან ისეთი მომენტი იყო, რომ რაღაც მომენტებში გადასვლები ფლოუებს შენი უფრო ისეთი იყო, რაც უფრო რიტმულად იჯდა და მე მგონი რომ შენია. მე მგონი რა უეწველი ვიცი რომ შენია. მესამეც. ნუ ეგრე რა. ერთი ქულა და პირველი მესამე შენ წაიღე ბანი. всё მოიგო? ბიჭო, მოიგო? ნუ სამი ჟიურია ხო მოიგო. გავიყვარდი. ბიჭო, ძალიან მართლა ძალიან მაგარია, ბიჭო. ანუ სვეტში ძალიან ძლიერია, ბიჭო, ღადაობ? ორიაზრიანა რა. ერთი წამი ძმებო, ერთი წამი. მინდა დიდი პატივისცემით პირველად ჩვენს ივენთზე, პირველად ამ ქაოსში აღმოჩნდა ჩვენთან დღეს აქ და ხვალ თავის ლაივზე იტყვის ბევრ ლამაზ სიტყვას. თამადასთვის შევქმნათ ხმაური! ძალიან გიჟი კაცია და მართლა თამადას როგორც ძმობას გავს ღიპიან. რა როჯა? კაი გამარჯობა ხალხო, როგორ ხართ? ამოწახეთ რა, როგორც შეგიძლიათ ხოლმე. თამადა. მადლობა. ძალიან დღეს რო დამირეკა გიგამ, აი ეგეთი პასუხისმგებლობა პირველად ვიგრძენე, მგონი ძალიან ბევრი წლის განმავლობაში და ფლოუ შევაფასებდი. ჩემ ხმას გადამწყვეტი მნიშვნელობა ეხლა ამ წუთას არ აქვს, მაგრამ პირველივე მომენტიდან რაღაცნაირად პირველ რაუნდში მე გადავიხრებოდი ამ შემთხვევაში ნიკისკენ, იმიტომ რომ ესეთი დრამატურგია, რომელიც სამი რაუნდი ტიპმა ძალიან მაგარი დრამატურგია ერთიდან მეორეში, მესამეში გადაიტანა და ბითებზეც როგორც იცდა, ჩემთვის, ჩემ გემოვნებაში უფრო ჯდებოდა ნიკი. მეორე და მესამეში სრულიად თანაბარი იყო ჩემთვის. და მაგრამ რა ვქნა, პირველ რაუნდში შენ მომეწონე უფრო და ჩემ გემოვნებაში უფრო იდექი. ჩემი პირადი მოსაზრებით აგერ ნიკის გავამარჯვებინებდი. ვერ მივხვდი, რა ხდება რა, რა ნიკის მომაგებინებდი. პროსტა თქო ეტყობა რომ წააგო რა. წაგებული ქონდა უკვე ამის არა, ჯერ პრესტიჟის ქულა. ყველამ თქვა, მეც ხო შემიძლია ვთქვა რა. მოკლედ მე ამ ბიჭის პირველი მოსვლა მახსოვს ჩვენთან და მე ამ ბიჭის მაგარი და მე ამ ბიჭის გაცნობა მახსოვს ძმაო, მართლა. ჩვენ შეიძლება ყველა ერთმანეთთან სვეტში ბიჭო, ტიპი პირველად იყო, პროსტა მაშინ არ გამისტორდა ბანის ეს თავის მიერ ტყმები და რაღაცები, თან პირველად იყო და იმენა ყველა გადისა და რაღაც ზედმეტი თავდაჯერებულობა იყო, მაგრამ ბიჭო, თემა ისაა, რომ ტაჰას იმენა როვნი ებათლავა ტიპმა. ანუ პირველად იყო თან ვაფშე და არა ძალიან ძლიერია რა. ისე გადამკვდარი ძმაკაცები არ ვიყოთ, მაგრამ ერთადერთი და მნიშვნელოვანი რაღაცა მინდა გითხრათ მეგობრებო რა. რაც არ უნდა დაპირისპირება იყოს იმ ორ ადამიანს შორის, ან გუნდებს შორის, ან ნებისმიერი ვინმეს შორის რა, ყველა პროფმა იცის, თუ მის ოპონენტს პატივს არ სცემს, მაშინ არაფრად არ ღირს ეგ საერთოდ. ძმებო, მადლობა. ეგ რაც მინდა უეჭველი გითხრათ. მესმის მხარდამჭერები ხართ, მესმის რომ გიხარიათ რასაც შვებით, მესმის თქვენც რომ გიხარიათ რომ თქვენი ძმაკაცი ამ ყველაფერს აკეთებს, მაგრამ ძალიან გთხოვთ, აქ არტისტებსაც ვეუბნები რომ მიხარია რომ თქვენ შეძლით მოხვედით აქამდე, გვანახეთ ეს პერფორმანსი, გვაჩუქეთ, მიგვაღევინეთ ამ უცხო ქალაქში ეს სიგიჟე, ჩავედით კიდევ უფრო ქვემოთ იმენა 100% ჩესნად ძალიან დიდი ბაზრობს. მადლობა მინდა გითხრათ, მართლა ვაფასებ იმ ყველაფერს, იმ შრომას, რაც დადეთ თქვენ ჩვენთვის და რა თქმა უნდა, სადღაც გულის სიღრმეში თქვენც ვიცი რომ იცით რომ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ჩვენთვის ყველასთვის ერთმანეთისთვის კეთდება რა. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ გვაჩუქეთ ეს რამოდენიმე 30 წუთი რო გვაჩუქეს ძმებო, მართლა მადლობა ამისთვის ამ ბიჭებს, წარმატებებს. 1000% იტყვი თუ იტყვა, თქვა რაღაც თქმა უნდა. კაი, ერთხელაც რა, სანამ გამოვაცხადებ გამარჯვებულს, ცოტათი თავი უნდა მოგაწყინოთ და მერე ბანისაც უნდა და ნიკისაც უნდა დარწმუნებული ვარ რაღაცის თქმა. ამჯერად ეხლა pound to pound ნომერი პირველი რეიტინგით. Pound to pound ნომერი პირველი რეიტინგით. და რა საყვარელი კაცია, ბრატ. მოგესალმებით მეგობრებო. როგორ ისმის ჩემი ხმა? აი, ისე ვისიამოვნე ამ ბეთლით, აი მართლა აქ რო ვიდექი, თითქმის იგივე განცდა მქონდა, რომ აი მე აქ ვიდექი და ვერსებს ვკითხულობდი რა. პირველ რიგში მიულოცავ ბანის გამარჯვებას, ნიკი, ჩემი ძმა, ორივე უმაგრესი ბიჭები ხართ და ერთს ვიტყვი რა. ეხლა მივხვდით რა უნდა ბანი ბაჭიას. მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც გვერდში დაგვიდგა. მადლობა ბათუმს, შევქნათ ბათუმისთვის ხმაური. კლუბი კიბესთვის შევქმნათ ხმაური. კროკოსთვის, იმ ყველაფრისთვის, რომ ამ ყველაფერს გვაკეთებინებს იდეალურად და თქვენ გესმით ყველაფერი ჯიგრულად მადლობა. მინდა მადლობა ვუთხრა ჩვენს ახალ მეგობრებს, მართლა, რომლებიც შემოდიან საქმეში და გვიკეთებენ კარგ საქმეს. მე-16-ს დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენი ოჯახის წევრი გახდა. მოკლედ, იტყვი? PVP Flows მეორე სეზონის ჩემპიონია MC ჩემგან ხელმარცხნივ ბანი! იმენად დამსახურებული, ბრატ. იქა ეს გაგვიკვირდა მე და საღოლ, ძალიან კაი იყო. ბიჭო, მერე თან უყურე სიტყვას მივცემთ ორივესო თქვენს და სიტყვა არ მისცეს. ან არ მისცეს, ან ამოიჭრა ეგ ყველაფერი რაც იბაზრეს რა ბოლოს. ნუ ეგ უკვე მათი საქმეა კაცო. ძალიან მაგარი იყო, ძალიან გაასწორა ორივეს საღოლ. ნუ ნიკი ძალიან მაგარი ხმა აქვს და ძალიან კაი ფლოუ აქვს, პროსტა ის ძალიან პირადულზე შეხება, რავი, ბანისაც რო იგივე ეთქვა, ან რაღაც, აი მე არ მესიამოვნებოდა, სულ რო ჩემი ძმაკაცი იყოს გავიდეს და რაღაც, აი რაღაც ცუდად მხვდება რა ძალიან. ძალიან მაგარი ფინალი იყო მართლა, იმენა ფინალი იყო, რასაც ქვია. და ლაიქეთ, არხი გამოიწერეთ, 30,000-ზე ავიდეთ და კეთილები დაგეწევათ ძალიან მალე ორივე სერია ერთად. კეთილები დაგეწევათ ძალიან მალე, რაღაც უხეშად გამომივიდა. თქვენ არა, ზოგადად კეთილებს სერიალი..